მოგესმენთ ტალღაზე FM 94 და 7 მე ხატია ქვათაძე გახლავართ ვისაუბრებთ ჯერ კიდევ მიმდინარე კვირის მთავარი მოვლენების შესახებ ჩვენი სტუმარი გახლავთ პრესა JTV-ის მთავარი რედაქტორი გია იაკობაშვილი მოგესალმებით. გამარჯობოთ მოგესალმებით. მე მსმენელსა და მაყურებელს ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი გახლავთ 249 460 არის უფასო იმ შემთხვევაში თუ გაგიჩნდებათ სურვილი რომ თქვენც დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება ან დასვათ შეკითხვა თქვენთვის სასურველ თემასთან დაკავშირებით დაგვიკავშირდით სწორედ ამ ნომერზე ზარი არის უფასო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ბატონ გია, მე მინდა როგორც მაყურებლის პოზიციიდან, მსმენელის და ასე შემდეგ, მოკლედ გარეშე პირის პოზიციიდან, შევაფასოთ ჯერ კიდევ მიმდინარე კვირა და პირველი შეკითხვა იქნება სწორედ ასეთი, თქვენთვის, როგორც ჟურნალისტისთვის და ასევე დამკვირვებლისთვის, რა იყო მიმდინარე კვირას მთავარი თემა? მთავარი თემა უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, არის მაესტრო. ამ შემთხვევაში როგორც ჟურნალისტი ვამბობ ამას და პირველ რიგში როგორც მოქალაქე, რომელიც დაინტერესებულია მიიღოს სწრაფად და ოპერატიულად ზუსტი და ობიექტური ამბები. მე თქვენი ერთ-ერთი ბოლო წერილი წავიკითხავთ ეთრის შემოვიდოდით 5 დეკემბრით დათარიღებული და სწორედ ამ თემაზე საუბრობდით თქვენ და ალბათ ვიცოდი რომ ლოგიკურად ჩემი კითხვის პასუხად ვერ ავწდებოდით მაესტროს თემას. თუმცა შემდეგ არის უკვე ნათქვამი ის რომ ძალიან ბევრი სხვა თემა გადაიფარა ამ პრობლემების გამო რაც ტელევიზიის ირგვლივ განვითარდა. მე მინდა რომ ამ თემების შესახებაც ვისაუბროთ ცალ-ცალკე, მაგრამ რადგან მაესტრო ვახსენებ, ხოდით დავიწყოთ ამ პრობლემით. რა იყო თქვენ რა მოხდა ტელევიზიის გარშემო? ესე თუ შეგვიძლია რომ მოკლედ შევაფასოთ, თქვენ საუბრობთ რომ მაესტრო იყო წამყვანი თემაც, მომყვანი, შემყვანი და გადამყვანი. თქო, ვინსაც წაიყვანა, წამოიყვანა და ასე შემდეგ, ეს იყო საკითხავი. რა კითხვები გაჩნდა საზოგადოებაშიც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი, მაგრამ თქვენთვის ჟურნალისტისთვის რა იყო ის მთავარი შეკითხვები, რაც გაჩნდა და შემდეგ მაინტერესებს თქვენი შეფასება, თქო, თავად მაესტროს გუნდმა როგორ გაართვა ამ კვირას თავი, მე უგულისხმობ ჟურნალისტებმა როგორ იმუშავეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის და მაესტროს თანამშრომლისთვის და ჩვენ დავსვით ეს შეკითხვა წინა გადაცემებში, ხომ არ იყო ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან გარკვეული პოზიცია და ხომ არ როგორ გავიარეთ ჩვენ მოკლედ აი ამ ბეწვის ხილზე, როგორც არის საკუთარ თავზე აკეთო გადაცემები და საინფორმაციო მუშაობა. ალბათ აქ შიდა სამზარეულოა ჟურნალისტების, მე დარწმუნებული ვარ, ლავშიკი ზმანიშვილი ერთს ლაპარაკობდა, ლონტი მეორეს ლაპარაკობდა, მაგრამ ალბათ თქვენ შიდა საუბრები გქონდათ და თავარი ამ შემთხვევაში იყო რომ ეს გადაცემები და ეს ინფორმაციები, რაც თქვენი ეთერით გადის, გასულიყო, არ ყოფილიყო წვეთა და თქვენ ეს წარმატებით მოახერხეთ ნამდვილად, რა თქმა უნდა, იყო ხელშეწყობა იგივე ხელმძღვანელობის მხრიდან. ყოველ შემთხვევაში მე ერთი კომუნისტური ძველი წიგნის სათაური მახსენდება, როგორ იწრთობოდა ფოლადი. ზოგი ჭირი მარგებელია, ეს ხდება წრთობა, ეს ხდება ამ ქვეყანაში. საკუთარი მოვალეობის პირნათლად შესრულება, თქვენის გამოსთა ჩააბარეთ, გულწრფელად გილოცავთ, როგორც კოლეგა და როგორც მაყურებელი, მით უმეტეს როგორც კოლეგა და ჟურნალისტი, რომელსაც დაახლოებით ანალოგიური შარშან ამ დროს აქ გადატანილი თქვენ გიხსოვებათ, პრესაჯი იყო ჩემი საიტი და ეს წაიღო ხელისუფლებამ, ჩვენ ფაქტობრივად სახლებიდან მუშაობდით, ქუჩიდან მუშაობდით, არ ქონდა არც ოფისი, არც ტელეფონები, არც ხელფასი, არც ჰონორარი. საერთოდ არაფერი ჟურნალისტებს ვერ ნახულობდით თვეების განმავლობაში, მაგრამ შევინარჩუნეთ საიტი და შემიძლია თქვა, რომ დღესდღეობით ინტერნეტში ლიდერები ვართ. ჩვენმა შემთხვევამ რა აჩვენა საზოგადოებას, მე არ მინდა ახლა ამ შემთხვევაში ვისაუბროთ იმაზე, თქვა რა გმირობა ჩაიდინეს ჟურნალისტებმა, ან როგორ კარგად იმუშავებს ეს ნაკლებად არის ჩემი ინტერესის სფერო, მე უფრო მაინტერესებს კრიტიკული თვალით შევხედოთ ამ ყველაფერს. რა დაინახა საზოგადოებამ ამ შემთხვევაში? თქვენ საუბრობდით მოახლოებულ არჩევნებზეც და აღნიშნავდით, რომ რაც უფრო მეტი თავისუფალი გაზეთი და ტელევიზია დაიხურება, ეს ხელისუფლებას აძლევს ხელს. ბუნებრივია. რაც მეტი პატიოსანი ადამიანი წავა საქართველოსთან ემიგრაციაში, ესეც ხელისუფლებას აძლევს ხელს. ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაში გაჩნდა კითხვები პირველმა ეიფორიამ, როცა გადაიარა, გაჩნდა კითხვები და ისვე ეს კითხვები და ეს ის კითხვაა მე რომელიც ყოველთვის მაწუხებდა, კერძოდ ეს არის მედია მფლობელების საკითხი. ამ შემთხვევამ კიდე ერთხელ აჩვენა, რომ მედია მფლობელებისთვის საკუთარი მედია საშუალება უპირველეს ყოვლისა სამწუხაროდ უფრო შემოსავლის წყაროა, არის ბიზნესი, მას უყურებენ როგორც ბიზნესს და არა როგორც საშუალებას, რომ საზოგადოებას მიაწოდო ინფორმაცია. მე ჩემი მხრივ დავამატებ ამავე დროს, რომ ყოველთვის ვამბობ, რომ ჩემთვის პრესა JTV და ჩემი ჟურნალისტური საქმიანობა ეს არ არის უბრალოდ ჟურნალისტიკა, ეს არის შექმნილ სიტუაციაში საშუალება იმისა, რომ ნელ-ნელა დემოკრატიული არჩევნების გზით შევცვალოთ ხელისუფლება.
მაესტროს შემთხვევაში მე დამებადა კითხვები, წერილშიც აღნიშნე, მახსოვს კიდევაც რასაც წერდი ამ ორი ადამიანიდან, მაჩვენეთ რომელია ანგელოზი და მისი გულისთვის ამბრაზურას ისე გადავეფარები, რომ არც ვიკითხავ სასკლეზე ვისუდეს თითი. არც ერთი არ არის ანგელოზი, თუნდაც რომ მოვყვეთ თავიდან ეროსი კიცმარიშვილის ბიზნეს რეპუტაცია კარგი მხრიდან არასოდეს არ იყო ცნობილი ამ ქვეყანაში და მასთან როდესაც დაიჭირ საქმეს, შემდეგ ალბათ ცოტა სხვანაირად უნდა იყო ყურადღებით. თანამედროვე დროს არის ერთი მომენტის ფაქტი ერთია, რომ ამ 2 წელიწადში მაესტრო ძალიან გაიზარდა და ალბათ მართვის კომპანიას ამაში წვლილი რა თქმა უნდა მიუძღვის. კიდე ერთ დავამატებ, მე ჯერ არ გამიგია არც ერთი ჟურნალისტისგან და მაესტროს შემადგენლობაში რამდენიმე ჩემი ყოფილი ჟურნალისტი მუშაობს, თუნდაც იგივე თამუნა კვარაცხელია, ანა ლაპიაშვილი, ნუსაკოპალიანი, არიან ოპერატორებიც და მე არ გამიგია მათგან არასოდეს რომ როდესმე რაღაცა ფორმით ზეწოლა ხორციელდებოდა არხის პოლიტიკაზე. ასე რომ სულ ცოტა ვფიქრობ, რომ ეროსი კიცმარიშვილს მადლობა მაინც ეკუთვნის, რომ რაღაცა შრომა ჩადო. რა თქმა უნდა, მის გაწეულ შრომას არც ერთი მხარე არ კარგავს ამ შემთხვევაში, ამას ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. მე ვფიქრობ, მაყურებელია ხვაზე ამდენადაც მითხრეს და მოდით შეკითხვას მოусმინოთ და შემდეგ განვაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით. ალო? გისმენთ პირდაპირ ეთერში. მე ვარ ეთერში. ერთი საკითხს მინდა მიაქციოთ ყურადღება. რატომ დაიხურა მეცხრე არხი? და სად წავიდა ის უძვირფასესი აპარატურა, რომელიც ჰქონდა მეცხრე არხს. 2004 წლის 1 აპრილს დაიხურა მეცხრე არხი, 2 აპრილს იყო რუსთავი უკვე შემოსული და ყველაფერი წაიღო რუსთავმა. აჩუქა ივანიშვილმა თავისი ინიციატივით თუ აჩუქებინეს, 2 კვირა ეზიდებოდნენ ისინი იქიდან ყველაფერს და ყველაზე თვალშისაცემი იყო მოძრავი სატელევიზიო სადგური, რაღაც უძვირფასესი მანქანა, რომელიც 2 აპრილს წაიყვანა უკვე რუსთავმა. ეს ნიშნავს რამეს თუ არა, ან ჩვენთვის ნიშნავს ვინც იქ ვიყავით და სხვა ისა აქვს. გმადლობთ თქვენ რომ დაარეკეთ და გამხატეთ თქვენი მოსაზრება და სულ შეკითხვა. მეცხრე არხი გაიხსენა მაყურებელმა. თუმცა ჩვენ ალბათ ძალიან ბევრი პარალელებიც გაივლოდა, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ აი ამ მედიის თავისუფლების საკითხზე, კონკრეტულად მაესტროს შესახებ, თუმცა ალბათ უმჯობესი იქნება მაესტროს მაყურებლისთვისაც, რომ ჩვენ იმ სხვა თემებსაც შევეხოთ, რასაც ნაკლები ყურადღება დაეთმო ნებსითუნებლით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრჯერ მოვიხადეთ ჩვენ ამის გამო, ძალიან გამოვხატეთ უბრალოდ წუხარება, რომ ბევრი საკითხი იყო ისეთი, რასაც პირველ დღეებში ჩვენ ვერ დავუთმეთ ყურადღება, თუმცა შემდეგ უკვე ვცდილობთ, რომ ამოვავსოთ ეს ნაკლისი. თქვენ საამართლიანად შენიშნავდით ჩემი აზრით, რომ ძალიან ბევრი სხვა თემა გადაფარა მაესტროს თემა. მაგალითად შეგვიძლია დავასახელოთ ალბათ ცხინვალში მიმდინარე მოვლენებიც. მოდით ქრონოლოგიურად მივყვეთ, რა იყო ამ კვირაში ის თემები, მაესტროს თუ არ ჩავთვლით, რაც იმსახურებდა საზოგადოების ინტერესს, უბრალოდ იწვევდა და იმსახურებდა ასევე იმას, რომ ჟურნალისტების ყურადღების ცენტრში ყოფილიყო. ეს რა თქმა უნდა იყო ცხინვალის თემა, ეს რა თქმა უნდა იყო რუსეთში ჩატარებული დუმის არჩევნები და ეს რა თქმა უნდა იყო ის ზეგინდელი ღონისძიება, რომელიც ფილარმონიაში გამართება, მხედველობაში მაქვს მოძრაობა ქართული ოცნების დაფუძნება. ალბათ საქართველოს მოსახლეობას მეტი ინფორმაცია ეკუთვნოდა რა ლოგიკურად და ობიექტურადაც რომ მიიღო ამ თემაზე. თუმცა როდესაც საუბარია იმაზე, რომ მედია საშუალებების ჩახშობას ვიღაცა ცდილობს ან არ ცდილობს, მაგრამ ესე გამოდის, ბუნებრივად ხდება ეს ამბავი, რომ ამ ამბით გადაიფარა დანარჩენები. ან თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იყო შეიძლება ამაში დავინახოთ გარკვეული ინტერესი ვიღაცის, რომ ეს ყოფილიყო გადაფარული აი ამ თემით. შესაძლებელია ეს გაჩნდეს საზოგადოებაში ეს შეკითხვა, რომ ხომ არ იყო პროვოცირებული ეს ყველაფერი იმის გამო, რომ რატომაც არა, მამას და მამას ყოველთვის აწყობს, რომ ერთი თემით მოხდეს დანარჩენი თემების გადაფარვა, რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს ის თემა, მაგრამ ჩვენ ალბათ უნდა მოვახერხოთ ყველა ვარიანტში, რომ თემები არ იქნეს გადაფარული. ყოველ შემთხვევაში რაც შეგვიძლია შეცდომა გამოვასწოროთ რაღაცნაირად და ანალიზი გავუკეთოთ, მოვიწიოთ ექსპერტები, ინფორმირებული ადამიანები, რომლებიც შეფასებას მისცემენ ყველაფერს, განსაკუთრებით ცხინვალის ამბები არის. ჩვენ მქონდათ რამდენიმე გადაცემა უკვე ამ კვირაში, რომელიც დავუთმეთ ცხინვალის მოვლენებს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაპატით შეგაწყვეტინებთ ის ზარი, რომელიც მე აღნიშნე კიდევაც გამოკითხვაში, ხო, თამუნასთან, კვარაცხელიასთან, კალბატონკათან, რა დროს ცხინვალია, ცხინვალი თავის თავს მიხედავსო, ამ დროს
მე მგონი ნელ-ნელა გავიზრდება, რომ ცხინვალი ეს ჩვენი თავია და ჩვენი საკუთარი თავია, ჩვენი მიწა. კი ბატონო, მოდით მაშინ დავიწყოთ ცხინვალისში მიმდინარე მოვლენებით. ჩვენს გადაცემაში ექსპერტები საუბრობდნენ ამ თემაზე, ჩვენ სტუდიაში ამავე სტუდია. ძალიან საინტერესოდ განვითარდა ჩემი აზრით მოვლენები. იმიტომ რომ წინასწარი პროგნოზები იყო შედარებით განსხვავებული, თქვათ. უფრო სწორად მე ვგულისხმობ იმ კანდიდატთან მიმართებაში პროგნოზები, რომელმაც გაიმარჯვა და შემდეგ მის გამარჯვება არ ცნეს. ალაჯიევას ვგულისხმობ და ის განიხილებოდა ნაკლებად პრორუსული ორიენტაციის მქონე. თუმცა საბოლოოდ აღმოჩნდა მისი ბოლო განცხადებებიდან იკითხება, რომ ის არ აპირებს, მას არ აქვს არანაირი პრობლემა მოსკოვთან ურთიერთობის და პირიქით იქნება რუსეთთან თანამშრომლობაში. მეცაც გეტყვით პოლიტიკური თავშესაფარი რუსეთს თყოა. ეს რა პროცესები მიმდინარეობს თქვენი დაკვირვებით და თქვენი შეხედვით აი აქედან რაც ჩანს ცხინვალში საუბრობდნენ იმის შესახებაც და ადგილობრივი ექსპერტები რომ უფრო მეტად აფხაზებს ჰქონდათ ეს თვითგამორკვევის ინსტინქტი და დამოუკიდებლად მოქმედების ინსტინქტი, თუმცა ეს უკვე იკვეთება ცხინვალის შემთხვევაშიც. თავმოყარეობა აქ ყველა ადამიანს და ყველა საზოგადოებას რაც არ უნდა მეორე პლანზე იყოს გადასული. ღირსების საკითხი საბოლოო ჯამში მაინც ჩემი აზრით წინ გამოდის ხოლმე. მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში რუსეთმა შეცდომა დაუშვა, როდესაც ეს მიუშვა. არ მგონია რაღაც პრობლემები მას ქონოდა ჯიოევასთან მიმართებაში, უბრალოდ შეიძლება უკეთესი ყოფილი იყოს. მე გაგახსენებთ თქვენ იმ არჩევნებს, როდესაც აფხაზეთში ბაღებში იქნა არჩეული და აქ უკიდან აღარა შემოგრეს საქართველოს ჩვენთან ხელისუფლებამ, რომ აი ჩვენი ჩარევით მოხდა ჩვენი გალილევს მივაცემინეთ ერთი მეორე მესამე მეოთხე ეს პროკართული კანდიდატია, მისი ცოლი ქართველია და ასე შემდეგ არანაირად ჩვენი კუთხით გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს რომ აღდგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ამდენად გვაინტერესებს იქ ჩატარებული არჩევნები, რაც არ უნდა დე-ფაქტო და ეგრეთ წოდებული ვუწოდოთ მას, ფაქტი ერთია, რომ მოსკოვს ერთხელაც და მეორეც ყავდა თავისი კანდიდატი, თუმცა გაიმარჯვა მეორე კანდიდატმა. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ბაღებშთან პრობლემა არ ქონია და არჩიოევასთან ექნებოდა პრობლემა, თუმცა ამ შემთხვევაში ალბათ იგივე მუნდირის ღირსების საკითხი იყო, რომ თავისი გაეტანა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კორუფციამდე მივდივართ, იმ თანხებამდე მივდივართ, რომელიც ცხინვალში იხარჯება, რამდენადაც მე ვიცი, მილიარდი დოლარიდან დაახლოებით 600-700 მილიონი პირდაპირ მოსკოვში დარჩა. იმ სტრუქტურებში, რომელიც ამას აფინანსებდა და დანარჩენი ფულიდან ალბათ კოკოეთის ჯიბეში წავიდა. ხა ყველას ეშინია, ბუნებრივია, მოხდება ამის გამოძიება და ამის გამოძიება როცა მოხდება, ეს ქულებს არ ჩაუწერს თავში არც კოკოის და მით უმეტეს არც მოსკოვს. ამ შემთხვევაში იყო ის ბიბილოვის კანდიდატურა, რა თქმა უნდა, მოსკოვის მისაღები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საბოლოო ჯამში არჩიოევასთან არ ექნებოდათ პრობლემები. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ თვითონ რუსეთში არ არის ერთგვაროვანი სიტუაცია, ეს შეიძლება ისევ და ისევ მიუთითებდეს, რომ დუმის არჩევნებზე ქონდათ ამ დროს კრემლში გადატანილი აქცენტები და ნაკლები ყურადღება მიაქციეს ცხინვალში მიმდინარე პროცესებს, თუნდაც იმიტომ, რომ არ ელოდნენ. რომ ოსები რაღაც ცოტა განსხვავებულ პოზიციას დაიკავებდნენ ამ არჩევნებთან მიმართებაში. კი ბატონო, რუსეთის არჩევნებზეც უნდა ვისაუბროთ, თუმცა კიდევ ერთი მაყურებელი და მსმენელი ყავს ხაზზე, რასაც მოვუსმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. როგორც ჩანს, აღარ ესმის ჩვენი. 249-460 გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, შევახსენებთ მსმენელსაც და მაყურებელსაც. გია იაკობაშვილია ჩვენი სტუმარი, ეკაბერძის რადიო საათს უსმენთ და უყურებთ და მე ხატია კვაცაძე გახლავართ. დუმის არჩევნები ახსენეთ და აქაც საინტერესო გამოიკვეთა რაღაც არის გარკვეულწილად საინტერესო ეს არჩევნები და გარკვეულწილად გამორჩეულიც ალბათ. იმიტომ რომ მართველი პარტია ლიდერობს, მაგრამ წინა წლებთან შედარებით არ აქვს ისეთი მხარდაჭერა, რაც ქონდა ხოლმე, თქვათ ეძნე ერთიან რუსეთს ქართულად რომ თქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ რუსეთის არჩევნების შედეგები? ჩვენ საუბრობთ და გარკვეული პარალელიც გავავლეთ ცხინვალში განვითარებულ მოვლენებთან მიმართებაში. საერთოდ აი ამ ნაწილში რას შეცვლის აი ამ პოლიტიკურ ვითარებაში და ეს საქართველოსთან მიმართებაში გარკვეული ცვლილებების მომტანი უნდა იყოს თუ არა? არ მგონია რომ იყოს ცვლილებების მომტანი. მე მაინც მგონია რომ სანამ რუსული საზოგადოების მენტალობა შეიცვლება, ალბათ კიდე რამდენიმე თაობა უნდა მოვიდეს პოლიტიკაში და წავიდეს პოლიტიკიდან და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება
მათი ჩვენდამი დამოკიდებულების ცვლილება. მე არ მგონია ნებისმიერი რუსი პოლიტიკოსი რო დააყენო, რაც არ უნდა დემოკრატია იყოს, იგი ალბათ გაამართლებს პუტინის პოზიციაში საქართველოსთან მიმართებაში, იგივე აღიარების საკითხებში, მაგრამ ალბათ მაგის დროს თარგება ყოველ შემთხვევაში ეს დრო ჩვენ შეგვიძლია მოვაახლოვოთ, როგორი ურთიერთობა ექნება რუსეთს ჩვენთან, ეს ბევრად არის ჩვენზეც დამოკიდებული. ეს არის დამოკიდებული იმ ადამიანებზე, რომლებიც იქნებიან ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ ხელისუფლებაში არიან, ყველანაირად ცდილობენ, რომ ვითარება იყოს დაძაბული, ყველანაირად ცდილობენ, რომ მტრის ხატი შექმნან, მით უმეტეს იმ პირობებში, რომ მტერი ბუნებრივად არსებობს, ხდება ამისი გამზაფრება. იცით სულ ამ რა საკმარისი არ ეთანხმებოდი ხელისუფლებას მაშინ კრემლის აგენტი. პირადად მე ამას ვიჩვეულე ვარ 91 წლიდან დაახლოებით. ეს დამოკიდებულება ჩვენ იმ შეკითხვის დასმა ნაკლებად შედეგიანი იქნება ალბათ რამდენად არის მომგებიანი არა მომგებიანი, მაგრამ რა გათვლებს შეიძლება იყენებდეს ხელისუფლება ამ შემთხვევაში? ეს ჩემი აზრით კიდევ სხვა მიზნებისთვის უნდა იყოს განკუთვნილი და არა მხოლოდ თქვათ მოკლევადიანი მიზნებისთვის ხომ რომ განწყობა შეექმნებას. თუმცა საინტერესოა ბოლო კვლევების შედეგები, სადაც შეკითხვაზე ვინ ემხრობა და რამდენი პროცენტი ემხრობა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებას, საკმაოდ დიდი მაჩვენებელი დაფიქსირდა ამ კვლევებში. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ საზოგადოების განწყობა არის სხვანაირი და ხელისუფლებას სურს რომ იყოს სხვაგვარი ვითარება. ამ შემთხვევაში არის თანხმობა თუ არის სხვაობა? არანაირად. ამ ხელისუფლებასთან მიმართებაში 2003 წლის პირველმა ეიფორიამ როგორც კი გადაიარა, ალბათ უკვე მერვე წელიწადი დაიწყო, როდესაც საზოგადოების განწყობა ერთია და ხელისუფლების განწყობა მეორეა. ეს ყველაფერში იკვეთება, ყველა დეტალში ჩანს, ნებისმიერი გამოკითხვა სტურებს, აი რა ის კვლევებიც კი, რომლებიც აღმაშფოთებულ ცრულ შედეგებს დებენ ხოლმე, ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლება საზოგადოებასთან მიმართებაში არის არაადეკვატური. მე მესმის, რომ ძალიანაც უნდათ, რომ სასურველი რეალობად გაასაღონ და მიხეილ სააკაშვილს ჰქონდეს 80%-იანი რეიტინგი, მაგრამ ბოდიში მაყურებელთან იმდენი ტვინი არ ყოფნით, რომ როდესაც რეიტინგი არის რეალურად 20%, ეს ძალიან გაზრდილ-ციფრს ვამბობთ, დაწერონ დავუშვათ 51% იგივე, მაგრამ ალბათ ისევის მომენტი მუშაობს, რომ ტყუილი რას უფრო დიდი იქნება და რას უფრო სერიოზული იქნება ტყუილი, მით უფრო იოლად იჯერებს საზოგადოება. შეიძლება ვიღაცამ თქვას, თუმცა ჩვენ საიტზე ახლა არის გამოკითხვა დადებული უკვე მესამე დღეა და უკვე 2000 ადამიანმა მიცა ხმა, ვის დაუჭერდით მხარსთვის, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს და სადღაც დაახლოებით 83% არის ივანიშვილის გუნდი და დაახლოებით 4-5% არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. დიახ, ესეც იყო საკმაოდ საინტერესო ამ შედეგებიდან გამომდინარე, ძალიან მცირე იყო სხვაობა იმ ადამიანსა, მმართველი გუნდის კანდიდატსა და იმ ადამიანს შორის, რომელსაც ჯერჯერობით არ ჩამოუყალიბებია თავის პოლიტიკური გუნდი. რომელსაც მოქალაქეობაც კი არ გააჩნია. მოქალაქეობაც კი არ აქვს და ამ ეტაპზე მაინც მიიჩნევა ადამიანად, ბიზნესმენად, ქველმოქმედად, რომელსაც უბრალოდ უნდა რომ იყოს პოლიტიკაში. ჯერჯერობით ეს ოფიციალურად არ არის რეგისტრირებული და არც თქვათ გარკვეული კონტურები ჩანს, მაგრამ საბოლოო შედეგს ჯერ საზოგადოება ალბათ უახლოეს მომავალში ნახავს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესეთი ბუნდოვანი პოზიცია აქვს. ეს რას ნიშნავს? იმიტომ რომ ხელისუფლება მესკვლევები სათავისოდ, ანუ დადების კონტექსტში განიხილა, თქვა რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც თომილება იყოს, ყოველ შემთხვევაში შედეგი გვაქვს დიდი და გასაკეთებელი არის კიდევ ბევრი. ყოველ შემთხვევაში არ ქონია ნეგატიური განწყობა ამ შედეგების მიმართ, მაგრამ საინტერესოა ეს ნაწილი კვლევისა, რომელიც არ მგონია რომ თქვათ მაინც და მაინც მმართველი გუნდის დისკუსზე ასხამდეს წყალს. ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი. მოდით მაინც და მაინც კვლევაზე ვიქნებით ორიენტირებული. ზოგადად რა შეცვალა ამ ადამიანის გამოსჩენამ ქართულ პოლიტიკაში? აშკარად შეცვალა რაღაც როგორც ჩანს, თუნდაც ამ კვლევებიდან გამომდინარე. ყველაფერი შეცვალა, მინდა თქვა, არა მარტო ქართულ პოლიტიკურ ელიტაში, არამედ საზოგადოებაშიც, მე საზოგადოებიდან დავიწყოთ, იმიტომ რომ რაც ხდება ელიტაში საბოლოო ჯამში, ეს არის ანარეკლი იმისა, რაც ხდება საზოგადოებაში. საზოგადოებამ ცალსახად დადებითად მიიღო ბიძინა ივანიშვილი და პოლიტიკური ელიტაც, ოპოზიციური სპექტრი, რა თქმა უნდა, რომ არ ქონოდა სურვილი და არანაირად არ ნდობოდა ამ პროცესში ჩართვა, იძულებული იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში ის პოლიტიკიდან უნდა წასულიყო. პოლიტიკაში მოხდა ძალიან საინტერესო ფაქტორები, თითო და ორგაციანი პარტიები აღარ ჩანან საერთოდ. მაგალითად, კაიხანია მე აღარ დამინახავს ამასად კობა დავითაშვილი, აღარ დამინახავს ზვია ძიძიგური. საბოლოოდ
ალბათ კიდე თუ იყო ვინმე დარჩენელებისაც ჯეროდა ლეიბორისტების ოპოზიციურობისა იმასაც აღარ ჯერა. ანუ დაახლოებით აქამდე თუ ვიცოდით რომ თეთრი იყო შავი, ეხლა ვიცით რომ აბსოლუტურად შავი არ არის, შეიძლება ნაცრისფერია ის თეთრი და საბოლოო ჯამში, როდესაც ეს მოძრაობა ჩამოყალიბდება და რაღაც კონტურები გამოეკეთება, ალბათ საზოგადოება მეტნაკლებად მიიღებს სურათს, ვინ ვისკენ არის, ვინ საითკენ არის, რაც იმედი მაქვს შევიკვნის ჩვენ ობიექტურ სურათს საიმისოთ, რომ იმ არჩევნებში, რომელიც იმედია ჩატარდება დროულად და საზოგადოება იაქტიურებს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ იმას, რომ ხელისუფლება შევცვალოთ არჩევნების გზით. იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება, იმედი მაქვს, რომ არანაირ პროვოკაციებზე არც პოლიტიკური ელიტა, ოპოზიციური და არც საზოგადოება არ წამოეგება, იმიტომ რომ დღესდღეობით მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, ხელისუფლება გაჩუმდა, აკვირდება პროცესებს, ცდილობს შეცდომა დააშვებინოს მოწინააღმდეგეებს და მე არ გამორიცხავ, რომ ამის ფონზე, ყველაფრის ფონზე მოხდეს რაღაცების ინსპირირება, პროვოცირება, აქციები და ასე შემდეგ და შეიძლება არჩევნებს საფრთხეს დაემუქროს. ან თქვენ ფიქრობთ, რომ გარკვეულწილად შეეცდება ხელისუფლება იმ გზიდან გადაახვევინოს მოწინააღმდეგეს მთავარ ოპონენტს, ანუ მთავარ ოპონენტად განიხილოს ბიძინა ივანიშვილს მმართველი გუნდი? არა მარტო მთავარ ერთადერთ ოპონენტად განიხილოს. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ეს უკვე ასეთი რეალობა დაისახა, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა არენაზე? რა თქმა უნდა, ფინანსები ბევრ რამეს წვეთს. საერთოდ, ფული არ იყო ოპოზიციაში. მაგრამ ეს არის გადამწყვეტი თქვენი არ არის გადამწყვეტი, ნამდვილად არ არის გადამწყვეტი. ფორმა, ის განცხადებები, ის ასე ვთქვათ, გეგმა, თუ შეიძლება ამას გეგმა დავარქვათ, ეს არ არის ალბათ პოლიტიკური გეგმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანის ხედვა, როგორ შეიძლება ის მოვიდეს პოლიტიკაში თუნდაც, როგორ შეიძლება მან წარმართოს ვთქვათ, ალბათ თუ იმ სფეროში საკუთარი მოღვაწეობა, რამდენად იყო სტრატეგიულად მნიშვნელოვანი და რამდენად იყო ყურადსაღები თვითონ ხელისუფლებისთვის. საერთოდ თვითონ ეს ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის მომენტი და პროცესი არის საინტერესო. თავიდანვე თქვა რომ დაუშვეთ ეს ვიღაცამ თქვა რომ ეს ისე რუსეთის თამაშია, ვიღაცამ თქვა რომ დასავლეთის თამაშია, ვიღაცებმა თქვეს რომ ეს არის ალბათ შეთანხმებული კანდიდატურა. მე თავიდანვე თქვი და ეხლაც დარწმუნებული ვარ, ეს იყო ივანიშვილის ემოციური გადაწყვეტილება უბრალოდ ხო არის რაღაცა მომენტი, როდესაც დგება რომ უშ დაარწვა მაგიდაზე და რამ გამოიწვია მის ეს ემოცია? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ მის წლების განმავლობაში იყო მაყურებლის პოზიციაში და ერთ დღესაც თქვათ გადაწყვეტა რომ ესე აღარ შეიძლებოდა და ეს იყო ის ემოცია? დიახ, იყო მაყურებლის პოზიციაში, იყო დამკვირვებლის პოზიციაში, აკვირდებოდა ოპოზიციურ სპექტრს და როდესაც ამოწურა თუ დააკვირდით, დაემთხვა იქ ჯერბიანი დაიშალა, შემდეგ ექვსიანი დაიშალა. ფაქტობრივად რესურსი აღარ გააჩნდა ოპოზიციას, აი დამიჯერეთ ჩვენც აღარ ვიცოდით რაზე გვეწერა, რაზე გველაპარაკა. ეს ასე პერიოდი გააცოცხლა ნამდვილად. კი, მკვდარი პერიოდი გააცოცხლა, თან რო გვეგონა ბავშვი სექტემბერი დაიწყება და პროცესები დაიძრება მკვდარი ადგილიდან, არაფერი არ მოხდა. თუმცა მოხდა ეს შემოვარდნა და ძალიან საინტერესოა, როდესაც ადრე და სხვა გადაცემებში იყო ხოლმე ურბენალის ტრიქონი, სადაც ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ადამიანები წერდნენ რაღაცას, თავის ვინაობას არ ასახელებდნენ. შემდეგ დააკვირდი, რომ დაიწყეს უკვე სახელების და გვარების მიწერა. ეს არის დადებითი მომენტი. ყველა ადამიანმა ამ ქვეყანაში პასუხისმგებლობა უნდა იგრძნოს, რომ ეს არის მისი ქვეყანა და ხელისუფლება, რომელიც მოვა სათავეში, ეს იქნება მისი არჩეული. ნაციონალური მოძრაობა არის ამ საზოგადოების არჩეული და ჩვენ ვიწვნიეთ ეს. კი ბატონო, მოვუსმინოთ მაყურებელს, მგონი დიდი ხანია გვიცდის. მოგესალმებით. უნდა ჩაუწიოთ ან მოშორდეთ რადიო მიმღებს ანტენაზე სადაც ხართ. გამარჯობა, დიახ. რა მაინტერესებს იცით, აი უბრალოდ ქართული კაცი ვარ და გული მწყდება, გული მткиვა, რა ზეიცით? აი ლეიბორისტებზე რა. რა არის იცით, ყველა ადამიანს ერთნაირად აიგივებენ. ადამიანმა სიკეთის მეტი არაფერი არ გეთებია ამ ადამიანს თავის ცხოვრების მანძილზე. ყველაფერი გააკეთა თავისი გაიღო, ხო, სხვისი ხო არ გაიღო. ის გულისხმობთ, ბიძინა ივანიშვილს გულისხმობთ? ყველაფერი გააკეთა, კაცო და როგორ ლანძღავენ, ეს ესენი ვიყოფილან კაცო. ერთი აი ხუკავარ თავში ჩამახედა რა, მეტი არაფერი არ მე უტვინო ეს სახე. ძალიან კორექტულად. მადლობ ზარისთვის. მე მაყურებელსაც და მსმენელსაც ვთხოვ კორექტულად გამოხატოს მოსაზრება და ასევე დასვას შეკითხვა უმჯობესია ჩემი აზრით. ლეიბორისტების პოზიციაზე ჩვენ მე მგონი გარკვეულწილად ვისაუბრეთ და გამოვიდეთ. უბრალოდ შეცდომა ეს არის, რომ სამ ადამიანებს უწოდებენ უტვინოებს, მათთვის პოლიტიკა არის ბიზნესი და ბიზნესით ცხოვრობენ, მოიწყეს ცხოვრება, კარგად არის.
ამასიანთ ერთმა მითხრა თუ იციო სად დაიკარგაო სოსო შატბერაშვილიო და მართლა სასწავლებლად არის როგორც ინგლისურის სასწავლებლად იყო ლონდონში წავს. თავად ესე განმარტა ერთ-ერთ ჟურნალისტთან მე უბრალოდ ახლა ვეღარ ვიხსენებ სტატიაც იყო გამოქვეყნებული ამ გაზეთში. კი ბატონო, ჩვენ საუბრობდით, მაინც მივედით ფიძინა ივანიშვილის თემამდე, მე მინდოდა ქართული ოცნების პრეზენტაცია შევხებოდით კვირის ბოლოს დღეს დაასრულებს ამ კვირას. სწორედ ამ ოცნების ქართული ოცნების პრეზენტაცია. მე მაინტერესებს რა მიზანი აქვს აი ამ ყველაფერს ქართული თავად თვითონ სახელწოდება რომელიც არის შერჩეული ქართული ოცნება. ეს არის მხოლოდ რაღაც გარკვეული პიარსვა თუ ეს არის მთელი ამ განვლილი წლების და თქვათ დაკვირვების შედეგად შერჩეული სახელწოდება? ერთი მეორის არ გამორიცხავს რა თქმა უნდა. მე იმედი მაქვს რომ ეს ორივე ერთად არის. როცა ადამიანი ოცნებობს და ოცნებობს თავის ქვეყანაზე და ბიზინა ივანიშვილმა თქვა რომ სამშობლოს კარგავდიო, როცა რაღაცას კარგავ ალბათ რაღაც ნატურაც გაქვს. თუნდაც ის რომ არ დაიკარგოს და დაარქვა ქართული ოცნება. თან შეიძლება ცოტა ირონიულიც იყოს, მაგრამ მე მგონი ყველანაირი სახელები დაკავებულია უკვე ამ ქვეყანაში. ეს იყო ერთ-ერთი ამის ეს იყო მე მგონი დარჩენილი რა, თანაც ნუ დაუკარგავთ ამ ადამიანს ძალიან ბევრი აქვს ამ ქვეყნისთვის მართლა გაკეთებული. ალბათ რომ შევკრიბოთ მთელი ქართველი ბიზნესმენები, ჯამში იმის მიათედი არ ექნება ქველმოქმედება გაღებული, რაც ბატონ ბიზინა ივანიშვილს, თუმცა ეს სიები რომ გამოქვეყნდა, ჩემთვის ბევრი რამ იყო იქ გულდასაწყვეტი, ბევრი ადამიანი, მაგალითად იგივე ვახტანგი გაბიძე, რომელიც თვეში 5000 ლარს იღებდა, რომელსაც ეს არაფერში არ ჭირდებოდა, ნუ გამოადგა იმაში, რომ ახლახანს საათ ჩვენი ოფისია, იმ ოფისში იყიდა დიდი სახლი, სერიოზული ბინა. კარგით, ამ თემაზე ძალიან ბევრი ისაუბრა, თუნდაც მაესტრომ და სხვა მედია საშუალებებმაც. რეკლამის დროა გადაცემაში, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, დაგულოდეთ. ეკაბერძის რადიო საათს უსმენთ, ტალღაზ FM 94.7 და ასევე უყურებთ ტელემაესტროს საშუალებით. ხატია ქვათაძე გახლავართ და ჩვენი სტუმარია ბატონი გია იაკობაშვილი. საუბრობთ მიმდინარე კვირის მნიშვნელოვანი თემების შესახებ, არაერთ მნიშვნელოვან საკითხს შევხედეთ ჩემი აზრით, ეს იყო ცხინვალში განვითარებული მოვლენები, რუსეთის არჩევნები, ასევე ის კვლევები, რომელიც საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა და ბოლო დღეების განმავლობაში იყო საკმაოდ აქტუალური და კიდევ ერთი კვირის ბოლოს დაგეგმილი არანაკლებ საინტერესო ღონისძიება, რომელსაც ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ელეს, ეს გახლავთ ქართული ოცნების პრეზენტაცია. მაგრამ მე მინდა ისო მედიის პრობლემებს დავუბრუნდეთ. ჩვენ ვიდრე მაესტროს საკითხი წარმოიჭრებოდა და ვიდრე ჩვენ აღმოჩნდებოდით ჩვენი კოლეგების ყურადღების ცენტრში, იყო არანაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა, ეს იყო პრესის ჩიხურების თემა, რომელსაც შესახებაც ძალიან ბევრი გადაცემა მომზადდა ჩვენთან ეს და ასევე დაეთმო სხვა მედია საშუალებების ეთერიც ამ საკითხს. მაშინ ვსაუბრობდით ჩვენ იმაზე, რომ ეს იყო გარკვეული პოლიტიკის გაგრძელება ხელისუფლების მხრიდან. სხვათა შორის ელისო ჩაფიძე იხსენებდა, რომ ეს ყველაფერი არ დაწყებულა თქვა 1 და 2 წლის წინ და ეს ყველაფერი შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ დაიწყო 2004 წლიდან, როდესაც ხელისუფლებამ თქვა გამოწერების პრაქტიკა, გაზეთების გამოწერის პრაქტიკა გარკვეულწილად. შემდეგ როცა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მე გაზეთებს აკითხულობ. ეს თავად ეს განცხადება პირველი პირისგან მე სულ მაინტერესებდა შეკითხვა დამსაუბროთ მე ვეღარ მოვახერხე ჩემი კოლეგებისთვის. ესეც იყო ალბათ გარკვეული გზა, ეს იყო გზავნილი თუ ეს იყო მისი ძალიან მნიშვნელოვანი მითითება პირველი პირის მხრიდან, თქვათ რა დამოკიდებულება აქვს მას მედიის მიმართ. თუ უბრალოდ ეს იყო შეიძლება ვივარაუდოთ რომ ეს იყო მისი ემოციური განცხადება, ან საერთოდ ნაკლებად მიაქცია მაყურებელმა ამას. ემოციური განცხადებას ალბათ რაღაც ფიქრიდან მოდის, რა ეს კი ფიქრია ქვეცნობიერში და შეიძლება ეს ემოციების შემდეგ თქვი და განაცხადე, ასე რომ მე იმას ვერ ვიტყვი, ჰაერზე თქვა, სააკაშვილი მაშინ ამის პოპულარობაში ზენიტში იყო და ეს იყო მესიჯი საზოგადოებისადმი. მე არ გითხულობ, თქვენც ნუ წაიკითხოთ. და შემდეგ ამას რაც მოყვა ბეჭდური მედია ყოველ შემთხვევაში თუ მანამდე კიდე მეტნაკლებად ლოიალურად იყო ხელისუფლებისადმი განწყობილი საბოლოო ჯამში ფონზე როდესაც ორი თავისუფალი არხი დარჩა მხოლოდ და თან რეგიონებს ამის არ აქვს საშუალება ამ არხებს უყურონ ბეჭდური მედია გახდა ერთადერთი ის იარაღი და საშუალება რაც აძლევს საშუალებას რომ ადამიანებს ხმა მიუძღვნოთ განსაკუთრებით რეგიონებში ამის და გამოისობით იყო ალბათ ის რომ თადარიგი დაეჭირა ალბათ გარკვეულწილად სააკაშვილმა თადარიგი დაეჭირა ხელისუფლებამ
მე ყოფილი რეზონანსელი გახლავართ ბეჭდურ მედიაში მუშაობდი მრავალი წლის განმავლობაში და არ მოეწყინებათ ტელეჟურნალისტებს გაცილებით მეტია ფიქრი განშა და აზროვნება ბეჭდურ მედიაში, ბეჭდური მედიის ჟურნალისტებში, ვიდრე სხვაგან და ლამისა ბეჭდური მედიის ჟურნალისტები უკვე პოლიტიკურ ფიგურებადაც კი არიან ხშირ შემთხვევაში. თან იმ დროს, როდესაც ძალიან პოპულარული გახდა საავტორო სვეტები, როდესაც უბრალოდ მოქალაქეები, ვისაც წერა ეხერხება თავისი აზრის გადმოცემა შეუძლია გაზეთებში ბეჭდავენ თავიანთ ნააზრევს, ეს ხელისუფლებისთვის გახდა ძალიან შემაშფოთებელი. და ალბათ ლოგიკურად ესეც უნდა მომხდარიყო, მათ ესეთ პროცესები ჰქონდათ ამ ქვეყანაში დაგეგმილი და დაიჭირეს თავიდანვე თადარიგი. რაც შეეხება ჯიხურის თემას, ეხლა გაზეთი დაიბეჭდება რა, მაგრამ უფასოდ იმას ვერ დაარიგებენ ქუჩაში. იგივე არის იდეა, რომ ბავშვებს მიცემთ და გაყიდიან და ადამიანებს დავასაქმოთ, მე არ მგონია ამას რამე პერსპექტივა ჰქონდეს. ალბათ უმჯობესი იქნებოდა მედიას თავიდანვე უკვე ჩვენ პოსტფაქტუმ აღმოჩნდით ამ ვითარებაში და ფაქტობრივად პარალელურ რეჟიმში მიდიოდა იგივე აუქციონები ცალკეულ ჯიხურებზე და ამავე დროს ჩვენ მივდექით მერიასთან. ალბათ თავიდანვე ჩვენს რაღაცა რეაგირება უნდა მოგვეხდინა, თუნდაც იგივე დიპლომატიური კორპუსის საშუალებით. ეს გაცილებით ეფექტური. უკვე შემდეგ დაიგეგმა გარკვეული ღონისძიებები და იყო საკმაოდ ისეთი განწყობა იყო, რომ აუცილებლად იდგებოდა ყველა მედია საშუალება ერთად და უпроსტად უნდა დამდგარიყო და არ შეწყვეტდა ბრძოლას იმისათვის, რომ თქვა ეს პრობლემა მოგვარებულიყო, თუმცა რა ვითარება ამ ეტაპზე რადიკალურად არ შეცვლა სურათი და ვერცვლილება ვერ მოახდინა თქვა ვერ მოხდა სამწუხაროდ ალბათ ვერც მოხდებოდა ცოტა ნაგვიანები მეჩვენება მე ეს პროცესები რაც მედიის მხრიდან დაიწყო პრესის ასოციაციას გულისხმობ თუმცა ანუ უტყი კედელს თავი ხედავთ ვინც არიან ესენი და საბოლოოდ საზოგადოებაში მივა ინფორმაცია მივაწვდით ხმას ვერ მივაწვდით ხმას მე მგონი ხელისუფლებამ იმდენი რამ დააშავა საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ რომ აღარ არის თავისუფალი მედიაც აღარ არის საჭირო იმისას რომ არჩევნებზე მივიდეთ სულოვანი და ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ მივცეთ ხმა. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ამისთვის აღარ არის საჭირო წერო და თქვათ იკითხო? არა, რაც შეიძლება უნდა ვწერო, რაც შეიძლება უნდა ვაკეთოთ ახლა საბედნოდ არსებობს რეგიონალური პრესა და მე ძალიან დიდი ხანია მინდა გავაკეთო ერთი პროექტი და ყველა ფონდმა უარი მითხრა საერთოდ ჩვენ ფონდებში მიღებულები არა ვართ გულისხმობ საქართველოში მოქმედ ფონდებს თუნდაც იგივე სოროსის ფონდს გვიწოდებენ შავრაზმელებს რომ უბრალოდ როცა შენი პოზიცია გაგაჩნია და არ ხარ ვიღაცებთან შეკრული აღარ დავაკონკრეტებ შენ ფონდში გზა გამოგეტივა გულისხმობ იმ პროექტს რომ ჩვენი პროდუქცია ჩვენი სტატიები კვირის ბოლოს გროვდება ანალიტიკური წერილები ძირითადად რეპორტაჟები რომელიც აკრეფილია ელექტრონულად გაკორექტირებულია, ჰონორარი გადახდილია, მას სჭირდება მხოლოდ ბეჭდვა და მე მაქვს ეგეთი იდეა, რომ ჩვენი ბეჭდური დავბეჭდოთ კვირაში ერთხელ ეს და რეგიონალურ გაზეთებში ჩავდოთ დავუშვათ იგივე გურიაში, იგივე კახეთში, იგივე იმერეთში. ამას მხოლოდ სტამბის ხარჯები დაჭირდება. მე ეს მქონდა მიტანილი სოროსის ფონდში, მაგრამ სამწუხაროდ უარი თქვეს, უარის მიზეზი არ დაუსახელებია, თუმცა უკვე მე მაგათი მიზეზები არც მაინტერესებს, საინტერესო შემთხვევა მოხდა, შეიძლება ეხლა მე ჩემი სამრეკლო დავრეკავ, შეიძლება ეს არც იყოს ძალიან საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, მაგრამ როდესაც ჩვენ დავშით ოფისის გარეშე საიტი დაგვართვის და აღარაფერი არ გქონდა სოროსის ფონდმა მაშინ გამოაცხადა პრიორიტეტი მედია საშუალებებისთვის, ვისაც უჭირდათ ტექნიკა არ გქონდათ, ოფისი არ გქონდათ და ჩვენ არ გვიჭირდა, ჩვენ არ გქონდა, საერთოდ არ გქონდა არაფერი. შევიტანეთ პროექტი 8 თვის განმავლობაში, მე მგონი $7,000 იყო, რომ შეგვეძინა ტექნიკა და ამ ხნის განმავლობაში ოფისი გქონდა და ისე გვითხრეს უარი ამ პროექტზე ბორდის წევრებმა ისე მოაწერეს ხელი უარსო, ზუსტად ვიცი რომ არ წავიკითხავ, თვითონ მეკითხეს რომ არ წავიკითხავსო და თავიდანვე იყო გადაწყვეტილი. თავიდანვე იყო გადაწყვეტილი, რა თქმა უნდა. უსმენთ მაყურებელს. მოგესალმებით. ალო. გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა. ხატია უკაცრავ. მოგესალმებით. ქალბატონო ეკა. აი თქვენ გისმენთ ახლა და ისე ანგელა მერკელს უყურებთ. თქვენს არხზე ევრონიუსია ჩართული და რადიოთი გისმენთ. ალო, გისმენთ? გისმენთ, ქალბატონო, შეკითხვაც გაქვთ ამას. მოვლენა ჩვენთვის ამ ბოლო ხანებში იყო მაესტროს ირგვლივ დატრიალებული მოვლენები. ჩვენთვის ეს იყო შემზარავი, მე თქვენი მუდმივი მაყურებელი ვარ და გულშემატკივარი და თქვენი საქციელი ყველასი მარტო თქვენი არა, ჟურნალისტებს გულისხმობ.
სულ ყველა საფრთხილი განადგურების ტოლფასია, გლირობა და მადლობთ არისთვის, მადლობას გადავხდი მაყურებელს და მსმენელსაც. 24960 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი ზარი არის სოფასო. ეკაბერიძის რადიო საათს უყურებთ და უსმენთ, თუმცა მე ხატია ქვათაძე გახლავართ. მაყურებელმა შენიშნა უბრალოდ მსმენელმა ის რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ნაწილობრივ გადაფარა ეს თავარი თემები, თუმცა თქვენ საუბრობთ არნაკლებ საინტერესო თემას. მედიის პრობლემებზე ვსაუბრობთ ბოლოს უკვე. მედიის პრობლემები საბოლოო სოლიდარობის დეფიციტამდე მიდის ჩემი რწმენით. სწორედ მაშინ როდესაც მე პრესის ჩიხურები გავხსენე, იმიტომ რომ ჩვენ მედია სოლიდარობაზე არაერთხელ მოგვიწია საუბარი და ალბათ კიდევ მოგვიწევს. იყო ნაწილს ჰქონდა ასეთი მოსაზრება, იყო ინიციატორი ამ აქციების გამოსვლების და ზოგადად აქტიური მოქმედებების იმისათვის, რომ პრობლემა მოგვარებული იყო, ნაწილს ჰქონდა განწყობა პოზიტიური საკმაოდ, რომ შესაძლებელი იყო ამ შემთხვევაში დამდგარიყო მედია ერთად. თუმცა ნაწილს ჰქონდა ის განწყობა, რომელიც ალბათ გამოჩნდა, რომ ამ შემთხვევაში პრობლემა არის ის, რომ ვისაც არ ეხება, ნაკლებად ერევა და ალბათ ელის იმას, როდესაც შეეხება პირადად მას ეს პრობლემა. ეს ისეა ხოლმე ყოველთვის სამწუხაროდ. ერთი იდეა მაქვს ახლა ვიტყვი რა უბრალოდ გვაქვს ასეთ ისე რაღაც მედია საშუალებები, უამრავ ადამიანს ვიცნობთ. აი როგორც მაესტროზე რო გადის ხოლმე კავკასუს TV, ესა და ეს TV, ისინი ლოკავენ მაესტროს. ხო, შეგვიძლია იგივე გავაკეთოთ, რომ ის ჩიხური, რომელიც უარს იტყვის პრესის გავრცელებაზე, გამოვაკეთოთ შესაბამისი რაც იქნება, იქ პლაკატები იქნება, თუ რაღაცა იქნება რა, რომ ეს ჩიხური უარს აცხადებს პრესის გაყიდვაზე და იმ უბნის მოსახლეობა მიქ არაფერი არ შეისყიდოს, საერთოდ არაფერი არ იყიდოს. უბრალოდ აიძულოთ ის ადამიანები, რომ გაზეთები დადონ და გაყიდონ. ჩემი აზრით ეს იქნებოდა ძალიან ქმედით. კიდევ ერთი ზარია და შემდეგი შეკითხვა უნდა დავსვათ. მოგესალმებით. ანუ? გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ. გისმენთ. იცით რა მინდოდა მეკითხა ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით. დიახ. პრესასთან დაკავშირებით და გავრცელებასთან დაკავშირებით. გისმენთ. როგორ ფიქრობთ, აი საკმარისი რო არ არის ფაქტია, იმიტომ რომ რეგიონებში ხალხი ძალიან არაინფორმირებულია, როგორც თქვენ იცით. დიახ. და ნუ აი ალბათ არჩევნების გზას ემხრობით, მე როგორც მივხვდი, კონკრეტული შეკითხვა რა. და როგორ წარმოგიდგენიათ, აი არჩევნებში ალბათ ბევრი ხალხი უნდა მივიდეს და ამ ბევრმა ხალხმა მიწეს ხმა ჩვენ სასურველ კანდიდატს, ხო? ალბათ. ბატონ გიასთან გაქვთ არაინფორმირებულია და ზოგმა არც იცის ვის მიწეს ხმა, ნუ ჩვენი პრეზიდენტის კანდიდატ. როგორ ფიქრობთ, აი როგორ შეიძლება მოხდეს სასურველი არჩევანი? მადლობთ ზარისთვის. ყოველ შემთხვევაში სულ ცოტა ის ვიცით, ვის არ უნდა მივცეთ ხმა. ვერანაირად ვერ გავიზიარებ მას, რომ საზოგადოება არის არაინფორმირებული, თუნდაც სოფლებში. კირკვლიანი რომ მოკლეს, რობაკეძე რომ მოკლეს, ტერიტორიები რომ დავკარგეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე მგონი ეს ძალიან კარგი. ალბათ არც არის ამ შემთხვევაში გლობალურად ცოდნა მიმდინარე პროცესების, თქვა, თუნდაც რეგიონში კონკრეტულ ადამიანს რაღაც კონკრეტული პრობლემები აწუხებს და შესაბამისად. ყველა თავის გულში და თავის მაცივარში შეიხედოს უბრალოდ. ხო, ესე უხეშად რო თქვა. შესაბამისად ეს არის საქართველოს არ არის ერთადერთი ქვეყანა დედამიწაზე, რომელსაც თქვა არჩევანის გაკეთება, რომის მოსახლეობასაც არჩევანის გაკეთება უწევს. შესაბამისად თითოეულმა ადამიანმა ალბათ იცის როგორ უნდა მივიდეს საარჩევნო ურნასთან და რა არჩევანი გაკეთოს, ეს მისი გადასაწყვეტია მხოლოდ და მხოლოდ. ყოველ შემთხვევაში ინფორმაციის ნაკლებობა ჩემი აზრით არ არის ამ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში როცა შენ გინდა შენი ქვეყნის ბედი გადაწყვეტო და აი იცი რომ ეს შენზეც არის გარკვეულწილად დამოკიდებული ინფორმაციას ჰაერიდან მიიღებ. უბრალოდ სოფელში თაში სადაც არ უნდა იყო მარშრუტის მსხვილ შეეკითხები რა ხდება, რა ამბებიან და აბარებ ძველი გაზეთები ჩამომეტანი. ჩვენ ეს უნდა მოვახერხოთ, მე მგონი, დაბრუნებული გაზეთების მხრივ. თუნდაც რომ რაღაცნაირად მოვახერხოთ და ნუ ერთი კვირის წინანდელი, 10 დღის წინანდელი გაზეთები მივაწოდოთ. რაღაცნაირად უნდა მოვახერხონ პოლიტიკოსებმა ამ შემთხვევაში, რომ მე ქართულ ოცნებას და ბიზნეს ევანიშვილს გულისხმობ, რომ თეფშები მიაწოდონ, რომ მაესტროს უყურონ და ინფორმაცია მიიღონ. მოკლედ ყველანაირი ხერხი უნდა გამოვიყენოთ, ყველაფერი უნდა ვცადოთ იმისათვის. შეიძლება ახლა ეს ჩემი როგორც ჟურნალისტის მხრიდან არ იყოს გამართლებული პოზიცია ამაზე საუბარი, მაგრამ მე ყოველთვის ვაფიქსირებ ვარ მხარი, ჯერ არ მოქალაქე და მე ვარ ჟურნალისტი. კი ბატონო, კიდევ ერთი ზარი გვაქვს. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. გისმენთ. გისმენთ. აი ბატონმა გიამ წეღან დასვას შეკითხვა რაღაც ლაპარაკი ქონდა და
სულ არ მაინტერესებს ბატონ ვიზინაზე იტყვიან რუსეთიდან არის მოსულიო თუ ინგლისიდან თუ ამერიკა არ მაღელვებს ხალხო როგორ დავიჯერო რომ ეს სააკაშვილი რასაც აკეთებს და რას გავუკეთა სააკაშვილმა მე არ ამგონია რომ მაგაცმა პირიქით მე მგონი კარგი რაღაცა დავაკეთე მობრძანდით ერთი ფეჩი მინთია სახლში ან პური მაქვს მე სახლში 48 წლის გაომიშვეს შემცირებაში მომაყოლეს და მითხრეს რომ ეხლაო თქვენი დრო წავიდაო არავინ არ მყავს არც ქმარი ავში რა უნდა ვქნა გასაგებია თქვენი განწყობა მადლობთ რომ დაგვიკავშირდით და გამხატეთ თქვენი მოსაზრება აი ზუსტად გეტყვით პირდაპირ ამ 1 საათის წინ ხურდამთხოვა ახსაკოვარმა ქალმა ქუჩაში და 50 თეთრიანი მივეცი და თორმე მეორე მდგარა იქ რა და იჩხუბეს ერთმანეთში 50 თეთრის ქულის სიჩხუბეს და ამ დროს არც სააკაშვილი ახსოვთ და არც არჩევნები 25 თეთრზე არიან ადართულები ხომ არ ფიქრობთ რომ სწორედ ხელისუფლების ქმედებებმა განაპირობა ის მაღალი ნდობა და თქვათ თუნდაც რეიტინგი თუ ჩვენ თუნდაც კონკრეტულ კუთხეებს დაუჯერებთ რაც აქვს იმ ადამიანს რომლის შესახებაც ბევრი საუბრობენ ჩვენს გვაბრალებენ რომ გადამეტებულად უთმობთ ჩვენს ეთერს პირდაპირ ვიტყვი ხა სამწუხაროდ ქართული შესატყვისი არ ვიცი როგორ არის რუსული ანდაზა არ ეგეთი ატდაბრა დაბრანი იშუთ როცა კარგი ხარ ამ შემთხვევაში სხვას აღარ ეძებენ როცა რაღაც კმაყოფილი ვარ კი შეიძლება უკეთესი ვეძებო მაგრამ პოლიტიკური პროცესი ცოცხალე პროცესია მუდმივი დახვეწის მუდმივი განვითარების მაგრამ ხელისუფლებამ ამისათვის არაფერი არ გააკეთა და ბუნებრივია საზოგადოებამ დაიწყო ძებნა საზოგადოებამ იყო 9 აპრილის აქციები მანამდე 7 ნოემბრის აქციები და არსებულმა პოლიტიკურმა ძალებამ მართლაც ვერ გაამართლეს რა და აი დამიჯერეთ ხა დავდივარ და საუბრობ და ველაპარაკები და ვაკვირდები და აბსოლუტურად უიმედ მდგომარეობაში იყვნენ ადამიანები არა მარტო საზოგადოების აი უბრალოდ წევრები არამედ თვითონ პოლიტიკოსებიც კი ფაქტობრივად ვიყავით ჩიხში შესულები და ხა ამის შემდეგ იმაზე საუბარი რომ ხელისუფლებამ თვითონ მოახდინა ის რომ ადამიანებმა სხვაგან დაიწყეს ყურება ბუნებრივია ყველა კაცი თვითონ იკლავს თავს გახსოვთ ხო ეს მურტალო მუთხრა რა იქვა იმას კუკარაჩაში ხო იმ გოგოს რა მოკლედ პოპულისტ სამართლე ინგა ალიაში ყველა კაცი თვითონ იკლავს თავს ჩვენ საუბრობთ ხოლმე და გამართობთ ხოლმე ამ სტუდიაშიც არიან ხოლმე ხელისუფლების მომხრეები არიან ხოლმე მისი მოწინააღმდეგეები ძალიან ბევრი არგუმენტები ითქმება ხოლმე ან ერთი მხრიდან ან მეორე მხრიდან მაგრამ ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ რომ ვართ ადამიანები და ადამიანური მხრივ უნდა მიეცეს შეფასებები თუ გიყვარს შენი ქვეყანა არ მოიქცევი ისე როგორც იქცევი და არასოდეს ალბათ არც ერთ ხელისუფლების არც ერთ მომხრეს არ ექნება პასუხი იმაზე თუმცა შეეკითხები როგორ მოხდა რომ ორი კვირის წინ ომ გადატანილ დანგრეულ ქვეყანაში გაცამტვრებულ საზოგადოებაში როცა აღარაფრის იმედი აღარ იყო ეთებს იმას რომ მასაჟისტი სინამდვილეში ჩვეულებრივი მეძავი ქალი თავის თვითმფრინავით ჩამოყავს ბერლინიდან რომ მასაჟი გაიგეთოს თუმცა იყო არანაკლები ეს არის ჩემთვის ის რაც მეტყველებს ხელისუფლების დამოკიდებულებაზე საკუთარი ადამიანების საკუთარი მოქალაქეების მიმართ ეხლა მე თუ არ მიყვარს ჭიანჭველა იმ ჭიანჭველას შეიძლება ფეხით შემთხვევით დავაბიჯო ან სპეციალურად დავაბიჯო ამაზე არ ვიდარდებ ამ ქვეყანაში ახალი ტოლულები გაშთენ დავკარგეთ უამრავი სოფელი და ესენი საუბრობენ იმაზე რომ ჩვენ ომი მოვიგეთ ეს უკვე იყო ხელისუფლების მხრიდან თავისი ხალხის დაცინვა და ესეთი ხელისუფლება არა მარტო იმას არ იმსახურებს რომ პარლამენტში და მთავრობაში იჯდეს ის იმსახურებს იმას რომ მისი ადგილი არის ჯერ სასამართლოს სკამზე და შემდეგ ციხეში კი ბატონო ჩვენ წინ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა გველის არჩევნებს გულისხმობთ თუმცა ცოტა ხნის წინ აღნიშნეთ რევოლუციის იუბილე თქვენი შეფასებით რა შეიცვალა ამ 8 წლის განმავლობაში ეს არც ძალიან დიდი დროა თუმცა არც ალბათ ძალიან მოკლე ხანი იმისათვის რომ თქვათ არ დავსვათ შეკითხვა რა შედეგი მოგვიტანა რა იყო მთავარი მონაპოვარი ვარდების რევოლუციის და რატომ გადაუხვია თუ გადაუხვია იმ მმართველმა გუნდმა იმ ძალამ საკუთარ გზას რომელიც თავის დროზე მომდა ძალიან დიდი უპირატესობით ქვეყნის სათავეში და მას ჰქონდა ყველა ის საშუალება და თუნდაც ხალხის მხრიდან საზოგადოების მხრიდან ნდობა და დამოკიდებულება ისეთი რომ გაემართლებია რა მონაპოვარზე საუბარი მე არ ვიცი კი რა თქმა უნდა ასფალტი დაიგო სადღაც მაგრამ ორ კვირაში ამოიყარა სადღაც რაღაც გაკეთდა და ისევ გაფუჭდა, შემდეგ ისევ გაკეთდა.
შედეგით იმ შეუძლო საბოლოო ჯამში ბიუჯეტი გაიზარდა ლამის 10-ჯერ, ხო ასე შევარდნაძის პერიოდთან შედარებით, მაგრამ ამავე დროს 10-ჯერ გაიზარდა საქართველოს საგარეო ვალი. ცოტა სხვა მხრიდან შევხედავ ახლა მე ამას, როცა საუბრობენ, რომ აი მილიარდერი მოვიდა პოლიტიკაში და ივანიშვილს მიუბრუნდები, მოვიდა და ახლა რაღაც რესურსი გაჩნდა, არავითარ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის რაც აქვს ფული ნაშოვნი, იმაზე გაცილებით მეტი აქვს პირადად სააკაშვილის ნაშოვნი, შეიძლება პირადად მერაბიშვილს, შეიძლება პირადად კეზერაშვილს და ივანიშვილის მთავარი რესურსი არის საზოგადოების განწყობა და ეს საზოგადოების განწყობა შეიქმნა ნელ-ნელა. მე 2003-ში ვამბობდი მე მაგას, რომ არანაირი რევოლუციის არ ამჯეროდა, ჩემთვის დეტალი არის ხოლმე ყოველთვის თავი და ამ დეტალებს ვშელობ, მაშინდელი ორგანიზაცია კმარა, გახსოვთ სოკოლას კმარა, რომელიც იყო დაფინანსებული სოროსის ფონდიდან და ამ ფონდის მეშვეობით ხდებოდა ამ ორგანიზაციის მართვა, მე მაშინ თქვი, რომ დაფინანსებული რევოლუციები და დაფინანსებული პატრიოტიზმი სიკეთეს არასოდეს არ მოიტანს. მე ვიყავი ეროვნული მოძრაობის მონაწილე, ჩვენ სახლიდან მიგქონდა იქ რაღაცები, ფულიც მიგქონდა, რაღაც ნივთებიც მიგქონდა, რომ ეს მოძრაობა შემდგარიყო და რევოლუციები ხდება ენთუზიაზმზე და არა ფინანსებით. არჩევნები შეიძლება ფინანსებით გაკეთდეს, მაგრამ რევოლუციები ფინანსებით არ ხდება. მე არ ამჯერა რომ ეს იყო რევოლუცია, მაინც დღესაც ვიმეორებ, რომ ეს იყო ალბათ რაღაც წინასწარ დაგეგმილი, წინასწარ მომზადებული რაღაც თამაში, სადაც გადამწყვეტი სიტყვა და როლი რუსეთს ეკუთვნოდა, ჩამოვიდა ივანოვი და გაიყვანა თამაშიდან შევარდნაძე, ჩამოვიდა ივანოვი და წაიყვანა ასლანაბაშიძე მოსკოვში. ყოველთვის არის რუსეთის ხელი და შემდეგ უცებ ვაგებთ ომს და ორი კვირის მერე ვიგებთ, რომ თორმე გურხესის გადაცემაზე არის საუბარი იმ ქვეყნის კომპანიის საკუთრებაში, რომელმა ქვეყანამაც ტერიტორიები კიდევ ერთხელ წაგვართვა. არც ვიცი აი რა გითხრათ, მაშინაც ძალიან მიკვირდა და დღეს საზოგადოებას ადამიანებს მე არ ვიცი როგორ უნდა უსაყვედრო, მაგრამ გამსახურდია 87%, შევარდნაძის 92% და სააკაშვილის 97%, რომლებიც მათ არჩევნებში მიიღეს, კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენი საზოგადოება იყო უპასუხისმგებლო. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ არ იყო ინფორმირებული, მაგრამ ერთია რომ რაღაცას გეუბნებიან, მეორე არის რომ ეს გაიაზროს ყველაფერი, გააკეთო დასკვნები, გამოიტანო აქედან სულ ყველაფერი ის, რაც საჭირო, რომ შემდეგ შენ ნაბიჯი გადადგა და არჩევანი გააკეთო სრული პასუხისმგებლობით. საზოგადოებაში რა შეიცვალა ამ პერიოდის განმავლობაში და რამდენად არის დღეს განსხვავებული სურათი იმისათვის, რომ თქვათ უფრო მეტად გააზრებული არჩევანი გააკეთოს საზოგადოებამ ხალხმა. თავარია მივიდეს არჩევნებზე. ადრე მახსოვს ნათქვამი იყო, რომ მემარცხენეების ელექტორატი რა მინდის არ უნდა იყოს, რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, ის ყოველთვის ახერხებს მივიდეს და თავისი პოზიცია დააფიქსიროს და მემარჯვენე ორიენტაციის სამომრჩეველი შეიძლება ამინძეც იყოს დამოკიდებული დღეს იმის და მეზარება არჩევნებზე წასვლა. სააკაშვილის წიგნი იყო ხო გადამწყვეტი ბრძოლა საქართველოსთვის. ეს არის მართლა გადამწყვეტი ბრძოლა ახლა საქართველოსთვის სააკაშვილისა და მის ხელისუფლების წინააღმდეგ. მე არ ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, აი უკანასკნელი საკუთარი ჯანმრთელობას კი უნდა ჩავდოთ ამ პროცესებში, რომ ქვეყანა რაღაცნაირად გადავარჩინოთ, იმიტომ რომ დამიჯერეთ ამ ქვეყანაზე მეტად არაფერი არ მიყვარს რა და მეც კი უშვებ ხოლმე იმას, რომ შეიძლება რაღაც პერიოდის მერე თუ ეს პროცესი დამარცხებით დასრულდა, მე ამ ქვეყანაში აღარ ცხოვრობ და ეს ჩემთვის სრული კატასტროფა იქნება და ამას არანაირად არ დავუშვებ და იმედი მაქვს, რომ საზოგადოება მოახლებს, ამას გაიაზრებს. რა თქმა უნდა, მედიამ უნდა შეიტანოს ამაში თავისი წვლილი, განსაკუთრებით თავისუფალმა მედიამ. გეტყვით ერთ რაღაცას, საუბარია ხოლმე რაღაც ჟურნალისტურ სტანდარტებზე, საუბარია ხოლმე დაბალანსებული სიუჟეტი, დაბალანსებული სტატია. თავის იყო ერთ-ერთი მედია საშუალება, რომელსაც შემდეგ ხდებდნენ ბრალს იმაში, რომ სწორედ ის იყო მაპროვოცირებელი ერთ-ერთი პროცესების. კი, გასაგებია, მაგრამ აი ამ დაბალანსებულზე ვისაუბრებ მაშინ ზუსტად ერთი წუთით, რომ როდესაც ამის მონოპოლიზებული აქვს მედია საშუალებები, ხელისუფლებას ემსახურება ერთი ტელევიზია, მეორე, მესამე, მეოთხე, რადიოები და ასე შემდეგ, შენ ფაქტობრივად ხარ რაღაც ძალიან მცირე ტრიბუნა ხარ, მეორე მხარის პოზიცია საზოგადოებას აჩვენა და მიაწოდო ინფორმაცია და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ხდებით მხარე
გვინდა არ გვინდა ხვდებით ხარ როცა ქვეყანა დალაგდება და შექმნილი რეალობის ბრალი არის დემოკრატიული ინსტიტუტები როცა ჩამოყალიბდება მაშინ საუბარი არ არის იმაზე რა თქმა უნდა რომ ბალანსი უნდა იქნეს დასული მაგრამ დღესდღეობით ჩვენ უნდა შევესაბამოთ რომ ეს ბალანსი აღვადგინოთ რომ ერთი მხრიდან რომ მიეწოდება ინფორმაცია მხოლოდ საზოგადოებას ჩვენ მეორე მხრიდანაც მივაწოდოთ რომ საზოგადოება მიიღოს და თავისი არჩევანი გააკეთოს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გია იაკობაშვილი პრესაჯიდების მთავარი რედაქტორი გახლდათ ჩვენი სტუმარი, ეკაბერძის რადიო საათს უსმენდით ალღაზე FM 94 და 7 და ასევე უყურებთ ტელემაესტროს საშუალებით. მე ხატია ქვათაძე გახლდით. მადლობა.